სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურის 2023 წლის ანგარიშს, რომელსაც წარმოგვიდგენს სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურის პირველი მოადგილე ბატონი ალექსი ბატიაშვილი. დღის წესრიგში გვაქვს მხოლოდ ერთი საკითხი. თავდაცვისა და უშიშროების კომიტეტს ვთხოვ აღნიშნული დღის წესრიგი დავამტკიცოთ, გთხოვთ ხელით საწერით დამედასტურეთ. მადლობა. ბატონო, გთხოვთ. მოგესალმებით, კოლეგებო. მივესალმებით ამსერ საზოგადოებას, სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურის უფროსის პირველ მოადგილეს ბატონ ალექს ბატიაშვილს, მის კოლეგებს მადლობა მობრძანებისთვის, ძალიან მნიშვნელოვანი სხდომა გვაქვს. მოგეხსენებათ, რომ გაერთიანებული კომიტეტების სხდომა, ამიტომ მიურდი უსაკითხთა კომიტეტის წევრებს გთხოვთ დავამტკიცოთ დღის წესრიგი. გმადლობთ, დღის წესრიგი დამტკიცებულია. მოგესალმებით, კოლეგებო, მივესალმები სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურის პირველ მოადგილეს, მის შემადგენლობას, ადამიანის უფლებათა დაცვისა და სამოქალაქო ინტეგრაციის კომიტეტის, კორუმი გვაქვს, როგორც ვიცი. გთხოვთ, დავამტკიცოთ დღის წესრიგი. დღის წესრიგი გააქვთ თქვენ. ერთი საკითხი არის ანგარიშის მოსმენა, რომელსაც ბატონი ალექსი წარმოგვიდგენს. გთხოვთ ხელის აწევით დავადასტუროთ დღის წესრიგი. მადლობა. დიახ, სანამ დავიწყებთ ანგარიშის მოსმენას, ტრადიციულად ქალბატონ თეონა პროცედურაზე გისმენთ. მარტო მე ვარ ოპოზიციიდან, რა გამოგეთო. პირველ რიგში ერთი საკითხი მინდა დავაყენო. ადამიანის უფლებათა დაცვის კომიტეტისთვის იყო გამოგზავნილი მოთხოვნა პოლიტიკური ჯგუფი საქართველოსთვის სპეციალური საგამოძიებო სამსახურის მოწვევასთან დაკავშირებით და კომიტეტის თავმჯდომარეს მინდა ვკითხო, როდესაც რეგლამენტით მეორე სხდომაზე ხდება მოწვევა ამ ვითარებაში რა მდგომარეობა, იმიტომ რომ არ ჩანს, რომ მეორე სხდომა ტარდება და არ ვიცით, როდის მოვა სპეციალური საგამოძიებო სამსახურის უფროსი და მეორე ბატონო ალეკო, როგორც წესია, თუ შეიძლება რომ დაგვიდასტუროთ, რომ საჯარო ნაწილი იქნება დახურული ღია და შემდგომ მოხდება შესაბამისი პროცედურის. ხო, ну მიხვდი რომ რას თქვი, ხო, ამასაც თუ იტყვით იმისთვის, რომ ეს იყოს წინასწარ ცნობილი მედიისთვის. მადლობა. ქალბატონ თეონა, დიახ, ღია ნაწილი იქნება ღია და მოხსენებას ბატონი ალექსი, რომელსაც წარმოადგენს, იქნება ღია, რაც შეეხება კითხვებს, კითხვას და პასუხებს, იქნება დახურული ნაწილი. ქალბატონ თეონა, თქვენ ადამიანის უფლებათა დაცვის სამოქალაქო კომიტეტის თავმჯდომარესთან ჰქონდათ კითხვა. ვფიქრობ, აღნიშნული საკითხი არც პირდაპირ, არც ირიბად, არც რაიმე ფორუმით შემხებლობაში, რაიმე კოლერაციაში დღევანდელი განსახილველი საკითხთან დაკავშირებით არ არის. თუ ამასთან დაკავშირებით რაიმე დამატებით გაინტერესებს კონკრეტულად თავმჯდომარე, ისიც რომ არ იმყოფება ქვეყანაში, როდესაც დაბრუნდება, გექნებათ საშუალება და არავის არ შეუზღუდია თქვენთვის კომუნიკაცია, როგორც ადამიანურ დონეზე, ისე ნებისმიერ სხვა ფორმით, გაქვთ საშუალება. ვერიტყვით, რომ ეს ასე არ არის. შესაბამისად, შეგიძლიათ დაუსვათ კითხვა, რამდენადაც ჩემთვის ცნობილი არის, პროცედურა დაწყებულია ამასთან დაკავშირებით და შესაბამისად თქვენი, ასე ვთქვათ, კითხვა თუ საკითხი იქნება დაგმაყოფილებული. შესაბამისად, ვფიქრობ, რომ დღეს აბსოლუტურად არანაირ რელევანტურად არ არის ის, რომ რაიმე საკითხი ამასთან დაკავშირებით, ან პირდაპირ, როგორც გითხარით, ან ირიბად დავაყენოთ დღის ეს რიგში, ან ამასთან დაკავშირებით გამართოთ საკითხი. მადლობა. ბატონო ალექს, გთხოვთ, წარმოადგინოთ ანგარიში. მოგესალმებით, ქალბატონებო, ბატონებო. სურს წარმოგიდგინოთ სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურის 2023 წლის ანგარიში, რომელიც მოიცავს საანგარიშო პერიოდში განვითარებული უსაფრთხოების პროცესების მიმოხილვას და სამსახურის მიერ საფრთხეების და გამოწვევების საპასუხოდ გატარებულ ღონისძიებებს.
2023 წელს სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურის მიერ გატარებული კომპლექსური ღონისძიების შედეგად მოხერხდა უცხო ქვეყნების სპეციალური სამსახურებისა და ცალკეული დესტრუქციული ძალების მიერ ინსპირირებული ქვეყნის ეროვნული ინტერესების დამაზიანებელი ღონისძიების განეიტრალება. ძიმე გეოპოლიტიკური კრიზისისა და გაზდილი გამოწვევების ფონზე ქვეყანაში უსაფრთხო და მშვიდობიანი გარემოს შენარჩუნება. საქართველოს სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახური აგრძელებდა ეფექტიან და მჭიდრო თანამშრომლობას პარტნიორი ქვეყნების შესაბამის სამსახურებთან, მათ შორის ტერორიზმის წინააღმდეგ ბრძოლის, კიბერუსაფრთხოებისა და ჰიბრიდული საფრთხეების კუთხით. მინდა აღვნიშნო, რომ საკუთარი საქმიანობის განხორციელებისას სამსახური მოქმედებდა კანონის უზენაესობის, პოლიტიკური ნეიტრალიტეტის, თანაზომიერების, ადამიანის უფლებებისა და თავისუფლების დაცვის პრინციპებით. 2023 წელს საქართველოს სახელმწიფოსთვის ეროვნული უსაფრთხოების კუთხით ყველაზე დიდ საფრთხეს კვლავ რუსეთის მიერ საქართველოს რეგიონების ოკუპაცია და მისი თანდევი პროცესები წარმოადგენდა. რუსეთ-უკრაინის ომის მიუხედავად საქართველოს ოკუპირებულ ტერიტორიებზე უკანონოდ განთავსებული რუსეთის საოკუპაციო ძალა გასული წლების მსგავსად კვლავ აქტიურად ახორციელებდა უკანონო სამხედრო აქტივობებს, მათ შორის უკანონო სამხედრო ცნებსა და პირადი შემადგენლობის როტაციას. რუსეთის ფედერაციის სამხედრო ოლქის მეშვიდე და მეოთხე სამხედრო ბაზების პირადი შემადგენლობის ნაწილი ჩართული იყო რუსეთ-უკრაინის ომში. მიუხედავად ამისა, ოკუპირებულ ტერიტორიაზე აღნიშნული დანაყოფებისთვის სხვადასხვა მასშტაბით ათეულობით სამხედრო წვრთნა ჩატარდა. აღსანიშნავია, რომ რუსეთ-უკრაინის ომში საოკუპაციო ძალა აქტიურად იყენებდა ოკუპირებულ რეგიონებში მცხოვრებ ეგრეთ წოდებულ მოხალისეებსაც. უკრაინის ანექსირებულ რეგიონებში ფიქსირდებოდა საქართველოს ოკუპირებული რეგიონებიდან სხვადასხვა ფორმით დახმარების გაწევის ფაქტები, ასევე საოკუპაციო რეჟიმის წარმომადგენლების ვიზიტები. საანგარიშო პერიოდში საქართველოს ოკუპირებულ რეგიონებში რუსეთი აწარმოებდა ანექსიისკენ მიმართულ პროცესს, რაც რამდენიმე მიმართულებით გამოვლინდა. მათ შორის განსაკუთრებით უნდა აღინიშნოს ოკუპირებულ ბიჭვინთანში არსებული ეგრეთ წოდებული სახელმწიფო აგარაკის რუსეთის საკუთრებაში გადაცემის ფაქტი. საყურადღებოა, რომ აღნიშნული პროცესი 2022 წელს დაიწყო, რასაც თავდაპირველად ოკუპირებულ რეგიონში მცხოვრების საზოგადოების მხრიდან დიდი წინააღმდეგობა მოჰყვა. თუმცა 2023 წლის ბოლოს გადაცემის პროცესს ოპოზიციის ლიდერების დიდმა ნაწილმაც დიდა უჭირა მხარი. ჩვენი შეფასებით ბიჭვინთის აგარაკის გადაცემას რუსეთისთვის პრინციპული მნიშვნელობა ჰქონდა. აღნიშნული პროცესის რუსეთის სასარგებლოდ დასრულებით მოსკოვმა დემონსტრირება მოახდინა, რომ ოკუპირებულ ტერიტორიაზე მისი ინტერესების წინააღმდეგ ნებისმიერი პროტესტი უშედეგოა. მოსახლეობაში გაჩენილი უკმაყოფილების მინიმიზებისთვის საოკუპაციო ძალა მუდმივად ცდილობდა წარმოჩენას თითქოს ეგრეთ წოდებული სახელმწიფო აგარაკის გასხვისების შესახებ. ეგრეთ წოდებულ შეთანხმებაზე უარის თქმა პირდაპირ უკავშირდებოდა საქართველოს ცენტრალური ხელისუფლების ინტერესს და რუსეთისა და ოკუპირებული აფხაზეთის ურთიერთობას დააზიანებდა. 2023 წლის 4 ოქტომბერს გავრცელდა განცხადება ოკუპირებული ოჩამჩირის რაიონში რუსეთის ფედერაციის სამხედრო საზღვაო ფლოტის მუდმივი ბაზირების პუნქტის შექმნის შესახებ. აღნიშნული პორტის აშენების შემთხვევაში რუსეთი ოკუპირებულ აფხაზეთს შავი ზღვის სამხედრო სტრატეგიული კონტროლისთვის დამატებით ბერკეტად გამოიყენებდა. გასათვალისწინებელია, რომ ოკუპირებული ოჩამჩირის პორტის აკვატორიის სიმცირისა და რთული ინფრასტრუქტურული მდგომარეობის გამო მოცემულ ეტაპზე იქ რუსეთის სამხედრო ფლოტის მსხვილგაბარიტიანი საბრძოლო ხომალდების დისლოცირება და მათი მომსახურება ნაკლებად სავარაუდოა. დამასთან 2023 წელს ოკუპირებული ოჩამჩირის პორტში და მის მიმდებარე ტერიტორიაზე მნიშვნელოვანი ინფრასტრუქტურული პროექტების განხორციელება არ დაფიქსირებულა. საოკუპაციო ძალის ანექსიური პოლიტიკის ფარგლებში უნდა აღინიშნოს და გახილულ იქნეს რუსეთსა და აფხაზეთის საოკუპაციო რეჟიმს შორის ხელმოწერილი ეგრეთ წოდებული შეთანხმება ოკუპირებული სოხუმის აეროპორტის აღდგენასთან დაკავშირებით, რომლის მართვის უფლება დიდწილად რუსეთის ფედერაციის ხელში იქნება. ანექსიის პოლიტიკას ემსახურება ოკუპირებულ აფხაზეთში აპარტოტელებისა და აპარტამენტების სამართლებრივი სტატუსის რეგულირების შესახებ ეგრეთ წოდებული კანონპროექტის შემუშავება, რომელიც დასამტკიცებლად 2023 წლის ივლისში პარლამენტში წარადგინეს. დოკუმენტის თანახმად ოკუპირებულ აფხაზეთში დაახლოებით 30,000 აპარტამენტი უნდა აშენდეს, რომელთა ფლობის უფლება მათ შორის უცხო ქვეყნის მოქალაქეს ექნება. აღნიშნულს ეგრეთ წოდებული ოპოზიციური საზოგადო პოლიტიკური ორგანიზაციების სამოქალაქო აქტივისტები და მოსახლეობის გარკვეული ნაწილი კატეგორიულად ეწინააღმდეგებოდნენ, რადგან მას დემოგრაფიისა და სუვერენიტეტის საფრთხის შემცველად მიიჩნევდნენ. მნიშვნელოვან საფრთხეს წარმოადგენდა ოკუპირებული ცხინვალის რეგიონის ანექსიის საკითხიც, რადგან რუსეთის მითითებით ოკუპირებული რეგიონის რუსეთის შემადგენლობაში შესვლის თემა გარკვეული პერიოდულობით კვლავ აქტიურდებოდა. კერძოდ, ეგრეთ წოდებულმა პრეზიდენტმა განაცხადა, რომ ოკუპირებული რეგიონის მოსახლეობის უმრავლესობა რუსეთის მოქალაქეა და თავს რუსეთის ნაწილად მიიჩნევს. ანექსიის კუთხით კვლავ განსაკუთრებული მნიშვნელობა ფაქტორს წარმოადგენს ოკუპირებული რეგიონების ფინანსური დამოკიდებულება რუსეთის ფედერაციაზე. 2023 წელს ოკუპირებული აფხაზეთის ეგრეთ წოდებული ბიუჯეტი დაახლოებით $159 მილიონს შეადგენდა, რომლის
დაახლოებით 51%, $65 მილიონი რუსულ ტრანშს წარმოადგენდა. რაც შეეხება ცხინვალის რეგიონს, ბიუჯეტის დაახლოებით $107 მილიონიდან 78%, დაახლოებით $83 მილიონი რუსეთის ფედერაციამ დააფინანსა. 2023 წლის განმავლობაში რუსეთის ფედერაცია ჰიბრიდული ომის სხვადასხვა კომპონენტების, მათ შორის უკანონო დაკავებების, უკანონო ბორდერიზაციისა და უსაფრთხოების გარემოს დამაზიანებელი სხვა აქტივობების ინსტრუმენტალიზაციით განაგრძობდა საქართველოს ხელისუფლებაზე დაწოლას. უსაფრთხოების კუთხით არსებული ვითარება განსაკუთრებით დამძიდა 2023 წლის ნოემბერში, როდესაც რუსეთის საოკუპაციო ძალის წარმომადგენლებმა საოკუპაციო ხაზთან ცეცხლსროლი იარაღიდან მიყენებული ჯილდოების შედეგად მოკლეს საქართველოს მოქალაქე თამაზ გინტური. საქართველოს ცენტრალური ხელისუფლება საერთაშორისო ფორმატებსა და თუმოლაპარაკებების პლატფორმებზე მუდმივად აყენებდა თამაზ გინტურის კლუბში დამნაშავე პირების მიმართ სამართლის დაუყოვნებლივ აღსრულების საკითხს. საანგარიშო პერიოდში ოკუპაციის შედეგად საქართველოს მოქალაქის კლუბის კიდევ ერთი ფაქტი დაფიქსირდა. ოკუპირებული გალის დროებითი მოთავსების ეზოლოტოში მიღებული ფიზიკური დაზიანებების გამო სოხუმის საავადმყოფოში გარდაიცვალა ვიტალი თემურ კარბაია. 2023 წელს საქართველოს ოკუპირებულ ტერიტორიებზე უკანონო დისლოცირებული რუსეთის უშრობის ფედერალური სამსახურის დანაყოფები განაგრძობდნენ ადგილობრივი მოსახლეობის უკანონო დაკავების პრაქტიკას. დაფიქსირდა შემთხვევები, როდესაც უკანონო პატიმრობის გახანგრძლივების მიზნით აღნიშნულს დამატებით ერთვოდა სხვა გამოგონილი ბრალდებები, რაც საოკუპაციო ძალის მიერ ეგრეთ წოდებული სისხლის სამართლის საქმეზე გამოძიების დაწყების საფუძვლად გამოიყენებოდა. საანგარიშო პერიოდში ოკუპირებული ცხირვანის რეგიონის მიმართულებით უკანონოდ დააკავეს 37 პირი, მათ შორის უცხო ქვეყნის 2 მოქალაქე, ხოლო ოკუპირებული აფხაზეთის მიმართულებით 26 პირი, მათ შორის უცხო ქვეყნის მოქალაქე იყო 19 ადამიანი, რომელთა ნაწილი უკანონო მიგრაციის პროცესში იყო ჩართული. 2023 წლის დასასრულს უკანონო პატიმრობაში საერთო ჯამში საქართველოს 8 მოქალაქე რჩებოდა. უკანონო პატიმრობაში იმყოფებოდნენ საქართველოს ის მოქალაქეებიც, რომელსაც თავისუფლება უკანონოდ რამდენიმე წლით აღუკვეთეს, რაც შორის ირაკლი ბეგუა, ქრისტინა თაკალანძე და ასმათ თავაძე. უნდა აღინიშნოს, რომ საქართველოს ცენტრალური ხელისუფლება იყენებდა მის ხელთ არსებულ ყველა ფორმალურ თუ არაფორმალურ პერკეტს, რათა უმოკლეს ვადებში გაეთავისუფლებინა უკანონო პატიმრობაში მყოფი პირები. შედეგად 2023 წლის განმავლობაში ცენტრალური ხელისუფლების ძალისხმევის შედეგად ხანგრძლივი უკანონო პატიმრობიდან გათავისუფლდნენ კახაბერ ნათაძე და მამუკა ჩხიკვაძე. ზეგნაშვილის პარალელურად საოკუპაციო რეჟიმების უკანონო პატრულობაში დაღუპული ირაკლი კვარაცხელიასა და დავით ბაშარულის, ასევე საოკუპაციო ძალების მიერ მოკლული არჩილ ტატუნაშვილისა და გიგა ოთხოზორიას საქმეების მიმართ ადგილზე სამართლის აღსრულება კვლავ შეუძლებელი იყო. ჩვენი შეფასებით არსებული მოცემულობა უკუპირებულ რეგიონებში დაუჯელობის სინდრომს ქმნის და ახალისებს გავს დანაშაულებრივ ქმედებებს. საანგარიშო პერიოდში საქართველოს ცენტრალური ხელისუფლება განაგრძობდა სხვადასხვა საერთაშორისო ფორმატში დანაშაულთა მიმართ სამართლის აღსრულების საკითხის მოთხოვნას. ამ კუთხით ხაზგასასმელია ადამიანის უფლებათა ევროპული სასამართლოს 2023 წლის გადაწყვეტილება, რომლითაც გიგა ოთხოზორიას ყველობის საქმეზე რუსეთის ფედერაციას სიცოცხლის უფლების დარღვევა დაუდგინდა და გარდაცვლილის ოჯახისათვის არამატერიალური ზიანის სახით 130,000 ევროს ოდენობის კომპენსაციის გადახდა დააკისრა. ამავე გადაწყვეტილებით დადგინდა ადამიანის უფლებათა ევროპული კონვენციის 38 მუხლის დარღვევაც, რადგან რუსეთმა სასამართლოში შესაბამისი სისხლის სამართლის საქმის მასალები არ წარადგინა. საანგარიშო პერიოდში თავისუფალი გადაადგილების შეზღუდვისა და საქართველოს ცენტრალურ ხელისუფლებაზე ზეწოლის მიზნით საოკუპაციო ძალა აქტიურად განაგრძობდა უკანონო ეგრეთ წოდებული ბორდერიზაციის პროცესს. 2023 წელს ოკუპირებული ცხინვალის რეგიონის მიმართულებით დაფიქსირდა ეგრეთ წოდებული ბორდერიზაციის 39, ხოლო ოკუპირებული აფხაზეთის მიმართულებით 3 შემთხვევა. გარდა ამისა, გამოწვევას წარმოადგენდა ოკუპირებულ ტერიტორიებზე ეთნიკურად ქართულნელი მოსახლეობის მიზანმიმართული დისკრიმინაცია. ადგილობრივ მოსახლეობას არ ეძლეოდა მშობლიურ ენაზე განათლების მიღების საშუალება. აქტიურად ტარდებოდა მოსახლეობის ეთნიკური იდენტობის შეცვლის, მათი ასიმილაციისკენ მიმართული პოლიტიკა. კვლავ გრძელდებოდა ცენტრალური ხელისუფლების კონტროლება ტერიტორიაზე მცხოვრები ქართული მოსახლეობის ოკუპირებულ რეგიონებში არსებული ქონებრივი უფლებების შეზღუდვა და უკან დაბრუნების გამორიცხვის მიზნით მათი სახლების განადგურება. აქვე ხაზგასასმელია ის გარემოება, რომ ოკუპირებულ გალთან დაკავშირებით საოკუპაციო რეჟიმმა მიდგომა შეცვალა და ოკუპირებულ რეგიონში და რაიონში მცხოვრები მოსახლეობის ეგრეთ წოდებული ინტეგრაციის გადაწყვეტილება მიიღო. აღნიშნული მიზნით საოკუპაციო რეჟიმმა ცხოვრები ეთნიკური ქართველებისთვის ეგრეთ წოდებული ბინადრობის ნებართვის მოქმედების ვადა 5 წლიდან აწლამდე გაზარდა. აქვე უნდა აღინიშნოს, რომ ეგრეთ წოდებულმა პარლამენტმა სამოქალაქო მდგომარეობის აქტების შესახებ ეგრეთ წოდებულ კანონში ცვლილებები შეიტანა, რომელიც აფხაზური ეროვნული კუთვნილებისა და გვარის აღდგენის საკითხებს არეგულირებს. ცვლილებები
ოკუპირებულ გალის და საქართველოს მოსახლეობის გარკვეული ნაწილის ეთნიკურ აფხაზებად გამოცხადებას ისახავს მიზნად. განისაზღვრა, რომ აფხაზური გვარის აღდგენის უფლება არა მხოლოდ ეთნიკურ აფხაზებს, არამედ უცხო ქვეყნის მოქალაქეებსა და მოქალაქეებს არ მქონე პირებსაც ენიჭებათ. ხაზგასმელია, რომ აღნიშნულ კატეგორიას ოკუპირებულ აფხაზეთში მცხოვრები ეთნიკურად ქართველი მოსახლეობა წარმოადგენს. 2023 წლის დასაწყისში საოკუპაციო რეჟიმმა ოკუპირებულ რეგიონში ჟენევის საერთაშორისო დისკუსიების თანათავმჯდომარეები არ შეუშვა. დანიშნულის მიზეზად რუსეთ-უკრაინის ომის ფონზე თანათავმჯდომარეების ინიციატივით ჟენევის საერთაშორისო დისკუსიების რამდენჯერმე გადადება დაასახელეს. სანგარიშო პერიოდში ოკუპაციიდან მომდინარე საფრთხეები და გამოწვევები მუდმივად განიხილებოდა ჟენევის საერთაშორისო დისკუსიებისა და ინციდენტების პრევენციისა და მათზე რეაგირების მექანიზმის ფარგლებში გამართულ შეხვედრებს. 2023 წელს ჟენევის საერთაშორისო დისკუსიების სამი შეხვედრა გაიმართა, რომელზეც სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურის წარმომადგენელმა მანდატის ფარგლებში ხაზგასმით აღნიშნა უსაფრთხოების კუთხით ოკუპაციიდან მომდინარე საფრთხეები. მათ შორის ყურადღება გამახვილდა ადამიანის უფლებების უხეში დარღვევებზე, უკანონო დაკავებაზე, ეგრეთ წოდებული ბორდერიზაციის უკანონო პროცესებზე, საოკუპაციო ძალების მიერ საქართველოს მოქალაქეების ყველობაში ბრალდებული პირების მიმართ სამართლის აღსრულებასა და სხვა პრობლემებზე. საყურადღებოა, რომ 2023 წელს რუსეთის საოკუპაციო ძალებისა და საოკუპაციო რეჟიმების მიერ აქტიურად განიხილებოდა ჟენევის საერთაშორისო დისკუსიების არაეფექტიანობის საკითხი. რუსეთის განცხადებით შვეიცარია შეუერთდა მოსკოვის წინააღმდეგ დასავლეთის მიერ უკანონოდ დაწესებულ სანქციებს. შესაბამისად, რუსეთ საქართველოს კონფლიქტის დარეგულირების კონტექსში აღნიშნულ ქვეყანას არ შეეძლო შუამავლის როლი შეესრულებინა. მსგავსი პოზიცია ასევე დააფიქსირეს საოკუპაციო რეჟიმებმაც. აღსანიშნავია, რომ 2023 წელს ოკუპირებულ აფხაზეთის წარმომადგენლები თითქოს მზად იყვნენ გალში ინციდენტების პრევენციისა და მათზე რეაგირების მექანიზმის შეხვედრების აღდგენაზე. თუმცა რეალურად ხმედიდან ნაბიჯები მათი მხრიდან არ გადადგმულა. ოკუპირებული ცხინვალის მიმართულებით 2023 წელს IPRM-ის 10 შეხვედრა გაიმართა, მათ შორის 3 ეგრეთ წოდებული ტექნიკური შეხვედრა იყო. სანგარიშო პერიოდში საოკუპაციო ხაზსა და მის მიმდებარე ტერიტორიაზე დაფიქსირებულ ინციდენტებზე საქართველოს სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურის მიერ აქტიურად გამოიყენებოდა ევროკავშირის სადამკვირვებლო მისიის მეშვეობით მოქმედი ცხელი ხაზი. ოკუპირებული აფხაზეთის მიმართულებით ცხელი ხაზი 374-ჯერ გააქტიურდა, ხოლო ოკუპირებული ცხინვალის მიმართულებით 1595-ჯერ. სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახური განაგრძობდა ჭიდრო და ეფექტიან თანამშრომლობას ევროკავშირის სადამკვირვებლო მისიასთან, რომელიც საოკუპაციო ხაზზე მშვიდობისა და სტაბილურობის უზრუნველყოფის საქმეში მნიშვნელოვან როლს ასრულებს. საქართველოს ოკუპირებული რეგიონების მიმართულებით აქტიურად მიმდინარეობდა თანამშრომლობა გაერთიანებული ერების ორგანიზაციის, ევროპის უსაფრთხოებისა და თანამშრომლობის ორგანიზაციის, ასევე ევროსაბჭოს წარმომადგენლებთან. ჰუმანიტარული კუთხით ხაზგასმელია წითელი ჯვრის საერთაშორისო კომიტეტთან თანამშრომლობა, მათ შორის ოკუპირებულ ცხინვალის რეგიონში მცხოვრებ პირთათვის გადაუდებელი სამედიცინო დახმარებისა და მათი ცენტრალური ხელისუფლების მიერ კონტროლება ტერიტორიაზე გადმოყვანის მიმართულებით. საანგარიშო პერიოდში ოკუპირებული ტერიტორიებიდან მომდინარე საფრთხეების იდენტიფიცირების, მათი მაქსიმალურად განეიტრალებისა და რუსეთის ფედერაციის მხრიდან ანექსიის გააქტიურებული პროცესების ხელშესაშლელად საქართველოს სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახური მჭიდროდ თანამშრომლობდა და მუდმივად აწვდა ინფორმაციას საქართველოს სახელმწიფო უწყებებსა და საერთაშორისო პარტნიორებს. ამასთან ოკუპირებულ რეგიონებსა და საოკუპაციო ხაზის მიმდებარე ტერიტორიებზე არსებული ვითარების შესახებ ინფორმირების მიზნით მანდატის ფარგლებში სამსახური მართავდა შეხვედრებს პარტნიორი ქვეყნების უმაღლესი თანამდებობის პირებთან, საერთაშორისო თუ ადგილობრივი ორგანიზაციებისა და მედიის წარმომადგენლებთან. 2023 წელს რუსეთსა და უკრაინას შორის მიმდინარე საბრძოლო მოქმედებების დინამიკამ გაზარდა შეერაღებული კონფლიქტის დროში გაჭიანურების საფრთხე, რამაც დამატებითი გამოწვევები შეუქმნა ისედაც თუ რეგიონალური უსაფრთხოების გარემოს. გლობალური მასშტაბით შეაფერხა ქვეყნების გრადი და სტაბილური განვითარება, გაზარდა სოციალურ-ეკონომიკური კრიზისების შენარჩუნებისა და გაღრმავების ალბათობა. შავი ზღვის რეგიონში არსებული რთული ვითარების ფონზე და რუსეთის მიერ საქართველოს რეგიონების ოკუპაციის პირობებში 2023 წელს ადგილი ჰქონდა სხვადასხვა აქტორების მიერ საქართველოში პოლიტიკური ვითარების გამწვავებისა და ხელისუფლების ძალადობრივი გზით ცვლებისთვის ნიადაგის მომზადებების ცდელობებს. საანგარიშო პერიოდში სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურში მიმდინარე გამოძიების ფარგლებში მიღებული ინფორმაციით საქართველოს ტერიტორიასა და მის ფარგლებს გარეთ მოქმედი პირთა გარკვეული ჯგუფი 2023 წლის ოქტომბერ-დეკემბერში საქართველოში გეგმავდა დესტაბილიზაციისა და სამოქალაქო არეულობის მოწყობას, რომლის საბოლოო მიზანი ხელისუფლების ძალადობრივი გზით შეცვლა იყო. ანეშული შეტყების გასანეიტრალებად სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახური სხვა კომპეტენტურ უწყებებთან კოორდინაციით ახორციელდა ყველა საჭირო პრევენციულ ღონისძიებას.
საანგარიშო პერიოდში სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახური კონდაზოლეთის საქმიანობის ფარგლებში აგრძელებდა აქტიურ მუშაობას უცხო ქვეყნების სპეციალური სამსახურების დესტრუქციული საქმიანობის განეიტრალებისა და ადრეულ ეტაპზე მათი პრევენციის მიმართულებით. ხორციელდებოდა უცხო ქვეყნების სამსახურების დაინტერესების მიმართულებების, მათ ინტერესებში მოქმედი პირებისა და პირთა ჯგუფების გამოვლენა, მათი საქმიანობის მონიტორინგი, ამოცანებისა და მიზნების დადგენა. ხაზგასასმელია ის გარემოება, რომ 2023 წელს უცხო ქვეყნების სპეციალური სამსახურების საქმიანობის ერთ-ერთ პრიორიტეტულ მიმართულებას კვლავ წარმოადგენდა საქართველოში მცხოვრებ ეთნიკურ და რელიგიურ უმცირესობებში, ასევე მათ მიერ შექმნილ ჯგუფებში პოზიციების მოპოვება და გამტკიცება, რაც საქართველოს ხელისუფლებაზე ზეწოლის მოხდენის მიზნით შესაძლოა გამოყენებული ყოფილიყო დესტრუქციული პროცესების ინსპირირებისთვის, მათ შორის ეთნიკურ და რელიგიურ ნიადაგზე შულისა და დაპირისპირების გაღვივებისთვის. ასევე გამოიკვეთა უცხო ქვეყნის სპეციალურ სამსახურებთან დაკავშირებული პირების ცდელობები საქართველოში მოქმედ მედია საშუალებებსა და ცალკეულ ჯგუფებთან ურთიერთობების ჩამოყალიბებისა და მათი საკუთარი ინტერესებისთვის გამოყენების მიმართულებით. 2023 წელს სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურის კონდაზოლეთის საქმიანობის ფარგლებში გამოვლინდა, რომ უცხო ქვეყნის სპეციალური სამსახურების ინტერესი წარმოადგენდა საქართველოში მიმდინარე პოლიტიკური და სოციალურ-ეკონომიკური პროცესები, საზოგადოებრივი განწყობები, პოლიტიკური პარტიების რეიტინგები და 2024 წელს დაგეგმილი საპარლამენტო არჩევნებში მათი გამარჯვების შანსები. ასევე ეთნიკური და რელიგიური უმცირესობების დასახლებულ რეგიონებში არსებული ვითარება და მოსახლეობის განწყობები, საქართველოში მოქმედ რელიგიურ ორგანიზაციებში მიმდინარე პროცესები. ცალკეულ ქვეყნების სპეციალური სამსახურების ინტერესის სფეროში შედიოდა საქართველოს ძალოვანი უწყებების საქმიანობა, ინფორმაციის მოპოვება, სახელმწიფო საზღვრის ცალკეული მონაკვეთების, სამოქალაქო და სამხედრო დანიშნულების ინფრასტრუქტურული ობიექტების და ასევე ქართული მხარის მონაწილეობის შესახებ სხვადასხვა სახის სამხედრო თუ სახის საერთაშორისო ცხვნებში. ზემოანაშვილა გამომდინარე საანგარიშო პერიოდში სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახური განაგრძობდა საქართველოს თავდაცვის ძალებისა და სხვა ძალოვანი უწყებების კონდაზვერვით უზრუნველყოფას. საყურადღებოა, რომ რუსეთ-უკრაინის ომის ფონზე საერთაშორისო გადაზიდვების კუთხით შეცვლილი ტენდენციებიდან გამომდინარე დაფიქსირდა უცხოური და საქართველოში მოქმედი ცალკეულ პირთა ჯგუფებისა და ძალების მხრიდან ზარდი დაინტერესება საქართველოს გავლით ახალი სატრანსპორტო დერეფნების ამოქმედების პერსპექტივებსა და გეგმებთან დაკავშირებით. ასევე საქართველოს გავლით სატრანზიტო პოტენციალის დიდან გამომდინარე ცალკეული ქვეყნების ბიზნეს სექტორის წარმომადგენელთა მხრიდან მიმდინარეობდა ახალი ბიზნეს პროექტების შემუშავებისა და განხორციელების ცდელობები. ამასთან სხვადასხვა ეკონომიკური და ბიზნეს პროექტების გამოყენებით უცხო ქვეყნები აგრძელებდნენ მუშაობას საქართველოზე ეკონომიკური ზეგავლენის ბერკეტების მოსაპოვებლად. აღსანიშნავია, რომ სააგარიშო პერიოდში ქვეყნის ეკონომიკური უსაფრთხოების უზრუნველსაყოფად სამსახური განაგრძობდა აქტიურ ღონისძიებებს უცხო ქვეყნების სპეციალური სამსახურების მიერ ეკონომიკურ პროცესებში ჩარევის პრევენციისა და მათი დირექტივით მოქმედი კერძო ორგანიზაციების გამოვლენის მიმართულებით. სამსახური ახორციელებდა სავაჭრო ეკონომიკური ხელშეკრულებების ანალიზსა და მათთან დაკავშირებული მოსალოდნელი რისკების გამოვლენას. ორმხრივ და მრავალმხრივ ფორმატებში არსებულ ან და დაგეგმილ ეკონომიკურ ურთიერთობებში შესაძლო საფრთხეების გამოკვეთას. არსებული გამოწვევების შესამცირებლად შემუშავდებოდა რეკომენდაციები და ტარდებოდა შესაბამისი პრევენციული ღონისძიებები. 2023 წელს სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურის კონდაზოლეთის საქმიანობის შედეგად გამოვლენილი საფრთხეების გასანეიტრალებად გატარებული ღონისძიების შედეგად კონდაზოლის დეპარტამენტის მიერ გამოძიება დაიწყო სისხლის სამართლის 14 საქმეზე, ხოლო სახელმწიფო უსაფრთხოების დეპარტამენტის მიერ 2 საქმეზე. ამასთან 2023 წელს სამსახურის შესაბამისი სტრუქტურული ერთეულების მიერ მოპოვებული ათობით ოპერატიული ინფორმაცია ქვემდებარეობით გადაიგზავნა სხვადასხვა საგამოძიებო უწყებებში, სადაც გამოძიება დაიწყო სისხლის სამართლის საქმეებზე. ხაზგასასმელია, რომ 2023 წელს განსაკუთრებით გაზრდილი იყო საქართველოს წინააღმდეგ მიმართული ჰიბრიდული საფრთხეები. სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახური მუდმივ რეჟიმში იღებდა ყველა შესაძლო ზომას, რათა მოეხდინა პრევენცია და აღეკვეთა სხვადასხვა დესტრუქციული ელემენტების მიერ ეგრეთ წოდებული რბილი ძალის, ფარული ოპერაციების და საინფორმაციო ომის ინსტრუმენტების გამოყენებით ქვეყნის ეროვნული ინტერესების დასაზიანებლად წარმოებული ღონისძიებები. 2023 წელს საინფორმაციო ომის ფარგლებში სხვადასხვა ძალების მიერ წარმოებული კამპანიის ძირითად მიზანს წარმოადგენდა ქვეყანაში ანტიდასავლური განწყობების გაღვივება, საქართველოს ევროატლანტიკურ სტრუქტურებში ინტეგრაციის პროცესის შეფერხება, სტრატეგიულ მოკავშირეებთან პარტნიორული ურთიერთობების დაზიანება, საქართველოს როგორც დემოკრატიული და ცალური ფასეულობების მატარებელი ქვეყნის იმიჯის დისკრედიტაცია, სახელმწიფო ინსტიტუტების მიმართ საზოგადოების უნდობლობისა და უკმაყოფილების გაზრდა, ასევე საზოგადოებაში პოლარიზაციის დონის ამაღლება. ხაზგასასმელია ის გარემოება, რომ საანგარიშო პერიოდში დაფიქსირდა ცალკეული მედია საშუალებების მხრიდან, ასევე სოციალური ქსელებისა და ინტერნეტ სივრცის გამოყენებით მიზანმიმართული პროვოკაციული განცხადებები, რაც
ეთნიკური და რელიგიური უმცირესობები დასახლებულ რეგიონებში უმაყოფილების მუხტის გაღვივებისა და დაპირისპირების პროვოცირების საფრთხეს ქმნიდა. გამოვლინდა ქვეყნის შიგნით და მის ფარგლებს გარეთ მოქმედი ცალკეული ჯგუფები, რომლებიც ზემოანიშნული კატეგორიის მოსახლეობაში ავრცელებდნენ ნაციონალისტური ხასიათის განცხადებებს, ცრუ და დამახინჯებულ ფაქტებზე დაფუძნებულ ინფორმაციას და ანტიქართულ ნარატივებს. საანგარიშო პერიოდში საქართველოს უსაფრთხოების გარემოზე უარყოფით გავლენას ახდენდა ცალკეული ქვეყნების სპეციალური სამსახურების მიერ ეგრეთ წოდებული რბილი ძალის პოლიტიკის ფარგლებში წარმოებული ღონისძიებები, ხოლო ფარული ოპერაციებისთვის აქტიურად გამოიყენებდა როგორც საქართველოში, ისე საკუთარ ქვეყნებში მოქმედი პოლიტიკური და სამეცნიერო წრეების, სხვადასხვა სახის ჯგუფების, საგანმანათლებლო დაწესებულებებისა და ფონდების, კერძო სექტორის წარმომადგენელთა შესაძლებლობები. აღნიშნული პროექტების საშუალებით უცხოქვეყნის სპეციალური სამსახურები ცდილობდნენ საკუთარი ხელისუფლების პოლიტიკური კურსისა და იდეოლოგიის პროპაგანდას და საზოგადოების ცხოვრების ყველა მიმართულებით მდინარე პროცესებზე ზეგავლენის მოხდენას. ასევე დაფიქსირდა მათ მიერ კონტროლებადი ჯგუფების კონსოლიდაციისა და აქტიურ პოლიტიკურაში ჩართვისთვის ნიადაგის მომზადების ცდელობები. საანგარიშო პერიოდში სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურის მიერ კონტროლზე იყო აყვანილი უცხო ქვეყნის სპეციალურ სამსახურებთან კავშირში მყოფი პირებისა და პირთა ჯგუფების მიერ საქართველოში და მის ფარგლებს გარეთ ცალკეული ღონისძიებების ჩატარების ცდელობები. დადგინდა მათი ინტერესები, მიზნები და ამოცანები. მათი საქმიანობის შეზღუდვის მიზნით კანონმდებლობის შესაბამისად გატარდა კომპლექსური ღონისძიებები. 2023 წელს საქართველოს სახელმწიფო უსაფრთხოებისთვის მნიშვნელოვან გამოწვევას რჩებოდა ქვეყნის კრიტიკული ინფორმაციული ინფრასტრუქტურისა ინფრასტრუქტურის წინააღმდეგ წარმოებული კიბერშეტევითი და კიბერსადაზვერვო ოპერაციები. საანგარიშო პერიოდში სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურის საჯარო სამართლის ზურგის საქართველოს ოპერატიულ ტექნიკური სააგენტოს მიერ რეაგირება მოხდა მძიმე და საშუალო სირთულის 140 კიბერ ინციდენტზე, რომელთაც ადგილი ჰქონდა პირველი კატეგორიის კრიტიკული ინფორმაციული სისტემების სუბიექტების სახელმწიფო ორგანოების წინააღმდეგ. საანგარიშო წლის განმავლობაში სამსახურის სახელმწიფო ორგანოებსა და სტრატეგიული მნიშვნელობის სუბიექტებზე ახორციელებდა ატარებდა საიდუმლოებისა და უსაფრთხოების რეჟიმის დაცვის საორგანიზაციო ღონისძიებებს. ასევე განაგრძობდა სახელმწიფო საიდუმლოებასთან ინდივიდუალური დაშვებისა და სახელმწიფო ორგანოს იურიდიული პირის დაშვებისთვის სანდოობისა და საიმედოობის დასადგენად სპეციალური ღონისძიებების გატარებას. 2023 წელს სახელმწიფო საიდუმლოებასთან სახელმწიფო ორგანოს იურიდიული პირის დაშვება გაიცა 192 ორგანიზაცია დაწესებულებას. ამასთან საიდუმლოების დაცვის რეჟიმისა და საიდუმლო საქმის წარმოების კომისიური შემოწმება განხორციელდა 151 ორგანიზაცია დაწესებულებაში. 5857 ფიზიკურ პირზე განხორციელდა სახელმწიფო საიდუმლოებასთან ინდივიდუალური დაშვების შემოწმების პროცედურა. აღსანიშნავია, რომ 2023 წელს კონდაზორიტი საქმიანობის ფარგლებში სამსახურის ერთ-ერთ პრიორიტეტულ მიმართულებას წარმოადგენდა მიგრაციული არხებისა და ნაკადების მონიტორინგი. არსებული გამოწვევებისა და საფრთხეების გათვალისწინებით განსაკუთრებული ყურადღება ეთმობოდა საქართველოში სხვადასხვა საფუძვლით შემოსვლისა და ცხოვრების ნებართვის მოპოვების სურვილთა შესწავლას, რაც საქართველოს კანონმდებლობისა და ადამიანის უფლებების სრული დაცვით ხორციელდებოდა. საანგარიშო პერიოდში სამსახურმა განიხილა უცხო ქვეყნის 170,000-მდე მოქალაქის საქმე, რომლებიც ითხოვდნენ საქართველოში სხვადასხვა სტატუსით ცხოვრების ნებართვის მოპოვებას. საქართველოს მოქალაქეობის სხვადასხვა წესით მინიჭება, შენარჩუნება, აღდგენასთან დაკავშირებით განხილულ იქნა 12,402 საქმე. აქტიური მუშაობა მიმდინარეობდა საქართველოში ცხოვრების ნებართვის მიღების საკითხში უცხო ქვეყნის მოქალაქეთა ხელშემწყობი პირების კავშირებისა და მათი შესაძლო უკანონო საქმიანობის გამოვლენის მიზნით. შედეგად დადგენილ იქნა საქართველოს რამდენიმე მოქალაქე და მათ მიერ რეგისტრირებული იურიდიული პირი, რომლებიც შესაბამისი ნებართვის მისაღებად უცხო ქვეყნის მოქალაქეებზე ყალბი მონაცემების შემცველ სარეკომენდაციო წერილებს გასცემდნენ. 2023 წელს საქართველოში სხვადასხვა სტატუსით ცხოვრები და მოღვაწე უცხო ქვეყნის მოქალაქეებს შორის დაფიქსირდნენ პირები, რომლებიც სხვა ქვეყნის სასარგებლოდ იდეოლოგიურ პროპაგანდისტული საქმიანობით იყვნენ დაკავებული. ასევე მიგრაციული ნაკადების მონიტორინგის შედეგად სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურმა გამოავლინა უცხო ქვეყნის მოქალაქეების მიერ საქართველოში ორგანიზებული დანაშაულებრივი რამდენიმე ჯგუფის შექმნისა და უკანონო საქმიანობის განხორციელების ცდელობები. ეს შედეგად სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურის მიერ გატარდა ყველა საჭირო ღონისძიება შესაძლო საფრთხეების თავიდან აცილების მიზნით. ოპერატიულ კონტროლზე იყო აყვანილი უცხო ქვეყნის მოქალაქეების მიერ ქვეყანაში იურიდიული პირების დაფუძნების შემთხვევები და მიღებული იქნა ზომები სანქციებისთვის თავის არიდების პროცესში ქართული კომპანიების შესაძლო ჩართვის აღსაკვეთად. შედეგად საქართველოს ტერიტორიაზე 2023 წელს ამ ტიპის საქმიანობაში ჩართული ორგანიზაციები არ დაფიქსირებულა.
საანგარიშო პერიოდში სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახური მუდმივ რეჟიმში ახორციელებდა შესაბამის ოპერატიულ და ოპერატიულ სამძებრო ღონისძიებებს რადიაციული და ბირთვული უსაფრთხოების უზრუნველ საყოფად. ასევე საქართველოს ტერიტორიის გამოყენებით რადიაციული და ბირთვული ნივთიერებების ტრანზიტის შესაძლო შემთხვევების ასაკვეთად. გატარებული საგამოძიებო მოქმედებების შედეგად 2023 წელს სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურის შესაბამისი დანაყოფების მიერ რადიაქტიური ნივთიერების უკანონო შეძენა შენახვის და გასაღების ცდილობის ფაქტზე სამართლის პასუხისგებლობაში მიეცა ერთი პირი. ტერორიზმის წინააღმდეგ ბრძოლის საკითხებს შევეხებით. 2023 წელს საერთაშორისო ტერორიზმი გლობალური უსაფრთხოებისთვის ერთ-ერთ ძირითად გამოწვევად რჩებოდა. ტერორისტული ორგანიზაციები დაეში და ალ-ქაიდა ტერორისტული აქტივობებს განაგრძობდნენ. ტალიბანი კი საფრთხეს წარმოადგენდა როგორც ლოკალური, ისე რეგიონალური სტაბილურობის თვალსაზრისით. ანაშოლის გარდა ჰამასის მიერ ისრაელზე განხორციელებული თავდასხმის შედეგად ახლო აღმოსავლეთში არსებული უსაფრთხოების კონტექსტი მნიშვნელოვნად შეიცვალა. ზემუნაშვილიდან გამომდინარე 2023 წელს სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახური განაგრძობდა კონტერორისტული მიმართულებით აქტიურ საქმიანობას. სამსახური ტერორისტულ საფრთხეებთან დაკავშირებით უპირველეს ყოვლისა სათანადო პრევენციულ ზომებს მიმართავდა. ანაშოლის გარდა მიმდინარეობდა ტერორიზმის წინააღმდეგ ბრძოლის ინსტრუმენტების გამუჯობესება და გაძლიერება, ასევე რეაგირების შესაძლებლობების დახვეწა, მათ შორის კონტერორისტულ საქმიანობაში უშუალოდ ჩართული დანაყოფების შესაძლებლობების განვითარება. განსაკუთრებული ყურადღება ეთმობოდა საერთაშორისო პარტნიორებთან თანამშრომლობას ტერორისტსა და ძალადობრივ ექსტრემისტთან დაკავშირებული ინფორმაციის მიღებისა და გაზიარების კონტექსტში. უნდა აღინიშნოს, რომ საგარეო პერიოდში სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურმა დაეშის მიერ უცხო ქვეყნებში ტერაქტების განხორციელებასთან დაკავშირებული გეგმები გამოავლინა. სამსახურმა მასშტაბური კონტერორისტული ოპერაციის შედეგად დაეშთან დაკავშირებული პირების და საქართველოს საზღვრებს გარეთ არსებული შესაძლო თავდასხმის ობიექტების იდენტიფიცირება მოახდინა. ხოლო ტერორისტული ორგანიზაციების ხარდამჭერები, რომლებიც დაეშის ერთ-ერთი ლიდერის მითითებით მოქმედებდნენ, დააკავა. კომპლექსური საგამოძიებო და ოპერატიული მოქმედებების შედეგად მოპოვებული იქნა მტკიცებულებები, რითაც დასტურდებოდა, რომ დაეშის კონკრეტული ფრთა ამერიკის შეერთებულ შტატებსა და ევროპის დედაქალაქებში ტერორისტული თავდასხმების განხორციელებას განიხილავდა. ანუშნული ინფორმაცია გაუზიარეთ საერთაშორისო პარტნიორებს და ტერორისტული აქტივობების პრევენცია მოხერხდა. აღსანიშნავია, რომ 2023 წელს გასული წლების მსგავსად საქართველოს ტერორისტული ორგანიზაციებისათვის სასურველ სამოქმედო გეოგრაფიულ ლოკაციად არ იდენტიფიცირდებოდა. სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურის მხრიდან კონტერტერორისტული მიმართულებით გაწეული ძალისხმევის შედეგად 2023 წელს საქართველოში ტერორისტული ორგანიზაციების მნიშვნელოვან აქტივობებს ადგილი არ ჰქონია. ქვეყანაში არ არსებობდა სტრუქტურიზებული ტერორისტული ჯგუფი, ხოლო ტერორიზმის დაფინანსების შესაძლებლობები უკიდურესად შემცირდა. სანგარიშო პერიოდში საქართველოში ტერორისტული იდეების შესაძლო მხარდამჭერების რაოდენობა კვლავ მცირე იყო. 2023 წელს სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურმა ტერორისტულ ორგანიზაციაში გაერთიანებისა და ტერორისტულ საქმიანობაში დახმარების ბრალდებით საქართველოს მოქალაქე დააკავა, რომელიც 2013 წლიდან სირიაში ტერორისტული ორგანიზაციის რიგებში იბრძოდა და დაეშის ერთ-ერთი დაჯგუფების მეთაური იყო. ასევე მას ჭიდრო კავშირი ჰქონდა აღნიშნული ტერორისტული ორგანიზაციის ადგილზე მოქმედ ლიდერებთან. სირია ირაკში მოქმედ ტერორისტულ ორგანიზაციებში გაწევრიანებული და მათ რიგებში მებრძოლი პირების, ასევე მათი ოჯახის წევრების, ეგრეთ წოდებული წარმოშობის ქვეყნებში დაბრუნება მრავალი სახელმწიფოს მსგავსად საქართველოსაც გამოწვევად რჩებოდა. უნდა აღინიშნოს, რომ მათი საქართველოში დაბრუნების ცდელობის შემთხვევაში სამსახურის სისხლის სამართლებრივი გამოძიების ფარგლებში შესაბამის რეაგირებას მოახდენს. 2023 წელს ტერორიზმის ბრალდებით პასუხებაში დაუსრულებლად მიეცა სირიაში მებრძოლი საქართველოს სამი მოქალაქე, რომელთა მიმართ გამოტანილია სასამართლოს გამამტყუნებელი განაჩენი და მათზე გამოცხადებულია ძებნა. საანგარიშო პერიოდში სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურის სხვა შესაბამის სახელმწიფო უწყებებთან თანამშრომლობით საქართველოს საზღვრის კონტერტერორისტულ სკრინინგს მუდმივ რეჟიმში ახორციელებდა. მკაცრად კონტროლდებოდა ქვეყნის ტერიტორიაზე არალეგალურად შემოღწევის მიზნით გამოყენებადი მარშრუტები და ეგრეთ წოდებული დერეფნები. სამსახურის მიერ გატარებული ღონისძიების შედეგად თავიდან იქნა აცილებული საქართველოში ტერორისტსა და ძალადობრივ ექსტრემისტთან დაკავშირებული პირების მოხვედრა, ხოლო საეჭო პირების შესახებ ინფორმაცია ოპერატიულად გადაეცა პარტნიორი ქვეყნების შესაბამის უწყებებს. საანგარიშო პერიოდში გამოწევას წარმოადგენდა ქვეყანაში უცხო ქვეყნის მოქალაქეთა ყოფნა, რომლებიც სავარაუდოდ საერთაშორისო ტერორისტული ორგანიზაციების იდეებს იზიარებდნენ. ანაშოლის კატეგორიის რამდენიმე ათეული პირის მიმართ კანონმდებლობით დადგენილი პრევენციული ზომები გატარდა, რის შედეგადაც მათ ქვეყანა დატოვეს. გარდა ამისა, სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახური საქართველოში ტერორისტული იდეოლოგიის პროპაგანდის შემთხვევების იდენტიფიცირებისა და აღკვეთის მიზნით შესაბამის ღონისძიებებს მუდმივ რეჟიმში ახორციელებდა, მათ შორის კიბერსივრცეში რადიკალური იდეების სავარაუდო გავრცელების ფაქტებზე რეგულარული მონიტორინგი მიმდინარეობდა. გამოვლენილ შემთხვევაზე კი შესაბამისი რეაგირება ხდებოდა. საგულისხმოა, რომ საქართველოს
კონტერორისტული მიმართულების საერთაშორისო ვალდებულებების შესრულებას განაგრძობდა. სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურის მიერ მიღებული შესაბამისი ზომების, სხვა სახელმწიფო უწყებეთა თანამშრომლობისა და საერთაშორისო პარტნიორებთან კოორდინაციის შედეგად საანგარიშო პერიოდში საქართველოდან ტერორიზმის დაფინანსების ან ტერორისტული ორგანიზაციებისათვის სხვაგვარი დახმარების გაწევის ფაქტები არ დაფიქსირებულა. 2023 წელს სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურის ეფექტიანი კონტერორისტული საქმიანობის შედეგია ის გარემოება, რომ საქართველოს სხვადასხვა ანგარიშებსა და რეიტინგებში კვლავ მაღალ შეფასებებს და პოზიციას ინარჩუნებს ტერორიზმის წინააღმდეგ ბრძოლის კუთხით. ტერორიზმის შესახებ ამერიკის შეერთებული შტატების სახელმწიფო დეპარტამენტის ყოველწლიურ ანგარიში საქართველოს მხრიდან ტერორიზმის წინააღმდეგ განხორციელებული ბრძოლა დადებითად შეფასდა. დოკუმენტში აღნიშნულია, რომ საქართველომ კონტერორისტული მიმართულებით უყევი ჩართულობა განაგრძო და უსაფრთხოების სფეროში კვლავ ამერიკის შეერთებული შტატების მტკიცე პარტნიორია. ამასთან, საანგარიშო პერიოდში საქართველოში ტერორისტული ინციდენტები არ დაფიქსირებულა და ამ მხრივ ქვეყანაში მშვიდი და სტაბილური გარემო არსებობდა. ასევე ხაზგასმელია, რომ ქვეყანას ტერორისტული ინციდენტების გამოვლენა აღკვეთა და მათზე სათანადო რეაგირება შეუძლია. გარდა ამისა, ევროპულმა კომისიამ საქართველოს შესახებ ევროკავშირის გაფართოების პოლიტიკის თაობაზე გამოქვეყნებულ კომუნიკეში ტერორიზმის წინააღმდეგ ბრძოლის სფეროში საქართველოს მიერ გადადგმული ნაბიჯები პოზიტიურად შეაფასა. დოკუმენტში ხაზგასმით აღინიშნა, რომ საქართველოს ანტიტერორისტული კანონმდებლობა ევროკავშირის რეგულაციებთან, საერთაშორისო სამართლის ნორმებსა და გაეროს უშუალოდ საბჭოს რეზოლუციებთან შესაბამისობაშია. ეკონომიკის და მშვიდობის ინსტიტუტის მიერ გამოქვეყნებულ ყოველწლიურ ანგარიში გლობალური ტერორიზმის ინდექსი ტერორიზმის გავლენის კრიტერიუმებით შეფასებისას საქართველომ ერთ-ერთი საუკეთესო პოზიცია დაიკავა, რაც 2023 წელს საქართველოში ტერორისტული ინციდენტებისა და ტერორიზმის როგორც საფრთხის გავლენის არარსებობას გულისხმობს. საანგარიშო პერიოდში სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურის კონტერორიზმის ცენტრმა გამოძიება დაიწყო სისხლის სამართლის 13 საქმეზე. სისამართლებრივი დენაკი განხორციელდა 16 პირის მიმართ. კორუფციის წინააღმდეგ ბრძოლა. კორუფცია მნიშვნელოვან საფრთხეს წარმოადგენს ქვეყნის ეროვნული უსაფრთხოებისთვის. იგი აფერხებს ქვეყნის დემოკრატიული და სოციალურ-ეკონომიკური წინსვლის პროცესს, ხელს უშლის ქვეყნის თავდაცვითი შესაძლებლობების განვითარებას, ამცირებს საჯარო უწყებების საქმიანობის ეფექტიანობას, დის მოქალაქეთა და კერძო სექტორის უნდობლობას სახელმწიფო ინსტიტუტების მიმართ. კორუფცია უარყოფით ზეგავლენას ახდენს ქვეყნის საგარეო იმიჯსა და საინვესტიციო გარემოზე, რაც შესაბამისად აისახება სხვადასხვა ქვეყანასთან, საერთაშორისო ორგანიზაციასთან და ფინანსურ ინსტიტუტებთან ურთიერთობებს. ამასთან, სამოხელეო და კორუფციულ დანაშაულში ჩართული საჯარო მოხელეები გაცილებით მოწყვლადები არიან უცხო ქვეყნის სპეციალური სამსახურებისა თუ ორგანიზებული დანაშაულებრივი ჯგუფების მიმართ და მაღალია მათ მიერ ამ პირთა საკუთარი მიზნებისთვის გამოყენების ალბათობა. 2023 წელს სამსახურის ანტიკორუფციული სააგენტოს მიერ გამოძიება დაიწყო სისხლის სამართლის 57 საქმეზე და ბრალდებული სახით პასუხისგებაში მიეცა 72 პირი. ისეთი დანაშაულებრივი ქმედებების ჩადენის გამო, როგორიცაა ქთამის აღება, ქთამის მიცემა, სამსახურებო უფლებამოსილების ბოროტად გამოყენება, ზეგავლენით ვაჭრობა და ასე შემდეგ. კორუფციის წინააღმდეგ ბრძოლის კუთხით სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურის ანტიკორუფციული სააგენტოსა და სხვა სახელმწიფო სტრუქტურების მიერ კოორდინირებულად განხორციელებული პროაქტიული ქმედებების შედეგად საქართველო კვლავ მოწინავე ადგილს იკავებდა საერთაშორისო რეიტინგებსა და შეფასებებში. საერთაშორისო გამჭვირვალობის მიერ მოზადებული კორუფციის აღხმის ინდექსის თანახმად 2023 წელს საქართველო 180 ქვეყანას შორის 53 ქულით 59 ადგილს იკავებს. აღნიშნული მაჩვენები საქართველო უსწრებს ევროკავშირის 6 წელ ქვეყანას. სოფლიო ბანკის მონაცემებით კორუფციის კონტროლის რეიტინგში საქართველოს შეფასების 100%-იანი სისტემით 72%-ზე მეტი მიიღო და შესაბამისად კორუფციის კონტროლით საქართველოს დაასრო ევროკავშირის და ნატოს წევრ 14 ქვეყანას. ამავე მონაცემების მიხედვით საქართველოს რეგიონში ლიდერი სახელმწიფოა. სოფლიო ბანკის მონაცემებით საქართველოს მექთამეობის შემთხვევების სიმცირით სოფლიოში ერთ-ერთ წამყვან ადგილს იკავებს და ევროპის საუკეთესო ათეულშია. საანგარიშო პერიოდში სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურის ანტიკორუფციული სააგენტო კომპეტენციის ფარგლებში ახორციელებდა სახელმწიფო შეწყვეტების მონიტორინგს, სახელმწიფო ქონების გასხვისების კანონიერებისა და საბიუჯეტო სახსრების გამოყენების მიზნობრიობის შემოწმებას. ასევე ანტიკორუფციული კუთხით საკანონმდებლო აქტების პროექტების შეფასებას. მუდმივ რეჟიმში ხორციელდება საჯარო სექტორში შესაძლო კორუფციული რისკების ანალიზი და მოწყვლადი ჯგუფების იდენტიფიცირება. 2023 წლის განმავლობაში სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურის ძალისხმევა ძირითადად მიმართული იყო სამოხელეო დანაშაულის პრევენციის, მათ შორის კორუფციული ფაქტების ადრეულ ეტაპზე გამოვლენა აღკვეთის მიმართულებით. საყურადღებოა, რომ სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურის მიერ კორუფციის პრევენციის მიმართულებით განხორციელებული საქმიანობის შედეგად
ბოლო წლებში მნიშვნელოვნად გაიზარდა კორუფციის წინააღმდეგ ბრძოლაში მოქალაქეთა მონაწილეობა. 2023 წელს სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურის ანტიკორუფციულ სააგენტოში შესაძლო კორუფციული დანაშაულების თაობაზე მოქალაქეთა მხრიდან შემოსულია 57 შეტყობინება. რომელთაგან 14 საფუძველზე დაიწყო გამოძიება, 12 ქვემდებარეობით გადაიგზავნა შესაბამის უწყებებში, 1 დაერთო არსებულ სისხლ სამართლის საქმეს, 13 არ შეიცავდა დანაშაულის ნიშნებს, ხოლო 7-ზე კვლავ მიმდინარეობს შესწავლის პროცესი. 2023 წელს სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახური კანონი დადგენილი წესითა და განსაზღვრულ ვადებში თანამშრომლობდა ზედამხედველობის განმახორციელებებს შესაბამის ორგანიზაციებთან. როგორც საქართველოს პარლამენტის წინაშე ანგარიშვალდებულმა უწყებამ, საანგარიშო პერიოდში სამსახურმა მონაწილეობა მიიღო პარლამენტის შესაბამისი კომიტეტების, ასევე დობის ჯგუფის ფარგლებში გამართულ სხდომებში. 2023 წელს სამსახურის ხელმძღვანელმა პირებმა მონაწილეობა მიიღეს დობის ჯგუფის 5 შეხვედრაში. მათ შორის 2023 წლის 6 აპრილს სამსახურის უფროსმა დობის ჯგუფს წარუდგინა ინფორმაცია სამსახურის მიერ განხორციელებული საიდუმლო საქმიანობისა და სპეციალური პროგრამების შესახებ. საანგარიშო პერიოდში სამსახურმა მიიღო 17 სადებუტატო შეკითხვა, რაზეც კანონმდებლობის შესაბამისად სათანადო რეაგირება განხორციელდა. კანონმდებლობის მოთხოვნათა დათვით საანგარიშო პერიოდში საქართველოს ოპერატიულ ტექნიკურმა სააგენტომ საქართველოს პრემიერ-მინისტრისა და პარლამენტის დობის ჯგუფს წარუდგინა სააგენტოს საქმიანობის შესაბამისი სტატისტიკური და განზოგადებული ანგარიში. 2023 წლის 10 დეკემბერს სამსახურის მიერ საჯარო ინფორმაციის ხელმისაწვდომობასთან დაკავშირებული შესაბამისი ანგარიში წარედგინა საქართველოს პრეზიდენტს, პრემიერ-მინისტრსა და პარლამენტს. საანგარიშო პერიოდში სამსახური აქტიურად თანამშრომლობდა სახალხო დამცველთან. 2023 წელს შესაბამისი რეაგირება განხორციელდა სახალხო დამცველის მიერ მის კომპეტენციის ფარგლებში გამოგზავნილ 28 კორესპონდენციაზე და მას კანონმდებლობის დაცვით მიეწოდა მოთხოვნილი, მათ შორის სახელმწიფო საიდუმლოების შემცველი ინფორმაცია. 2023 წელს პერსონალური მონაცემთა დაცვის სამსახური კანონის მოთხოვნათა შესაბამისად განაგზავნა საკონტროლის ღონისძიებების განხორციელებას. კერძოდ დაასრულდა სამსახურის ოპერატორ-ტექნიკური სააგენტოს ელექტრონული კომუნიკაციების მაიდენტიფიცირებელ მონაცემთა ცენტრალურ ბანკში მონაცემთა დამუშავების კანონიერების გეგმიური შემოწმება. განხორციელდა ფარეული საგამოძიებო მოქმედებების შედეგად მოპოვებული მასალების ინიციატორისთვის გადაცემის პროცესში მონაცემთა დამუშავების კანონიერების გეგმიური შემოწმება. შემოწმების შედეგად სააგენტოს მიერ კანონმდებლობის მოთხოვნათა დარღვევის ფაქტები არ გამოვლენილა. ოპერატორულ ტექნიკურ სააგენტოს მიეცა სავალდებულო ტექნიკური დავალებები პერსონალურ მონაცემთა დამუშავების ცალკეული ასპექტების გასაუმჯობესებლად. 2023 წელს პერსონალურ მონაცემთა დაცვის სამსახურმა ასევე გეგმიურად შეამოწმა საქართველოს სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურის დროებითი მოთავსების იზოლატორში ინდივიდუალ თვალთვალის განხორციელების გზით მონაცემთა დამუშავების კანონიერება და დადებითად შეაფასა სამსახურის მიერ სისტემის დასახვეწად მიღებული ზომები. სამსახურის კომპეტენციას მიეკუთვნებულ საკითხებზე სისხლის სამართლის საქმეების გამოძიების წარმოების პროცესში სამსახური აქტიურად თანამშრომლობდა საქართველოს პროკურატურასთან, როგორც საგამოძიებო ზედამხედველობის განხორციელებაზე პასუხისგებელ უწყებასთან. საანგარიშო პერიოდში სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურის ოპერატიულ ტექნიკური სააგენტო განაგზავნა ფარულ საგამოძიებო მოქმედებთან დაკავშირებულ კანონმდებლობით განსაზღვრული ფუნქციების განხორციელებას. ანუშნულ პროცესში სამსახურის მხრიდან განსაკუთრებული ყურადღება დაეთმო ადამიანის უფლებებისა და თავისუფლებების, მათ შორის პერსონალურ მონაცემთა და პირადი ცხოვრების ხელშეუხლებების დაცვის უზრუნველყოფის საკითხებს. საანგარიშო პერიოდში საქართველოს კანონმდებლობის შესაბამისად სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახური კომპეტენციის ფარგლებში უზრუნველყოფდა საჯარო ინფორმაციის ხელმისაწვდომობას. 2023 წელს საჯარო ინფორმაციის გამოთხოვის თაობაზე სამსახურში შემოვიდა 66 განცხადება, რომელთაგან დაკმაყოფილდა 49. შემდგომი რეაგირებისათვის გადაიგზავნა 6, ნაწილობრივ დაკმაყოფილდა 4 და არ დაკმაყოფილდა 5 განცხადება. ხოლო 2 განცხადება განუხილავად იქნა დატოვებული. საანგარიშო პერიოდში მოქალაქეების მიერ ინფორმაციის მიწოდებისა და გამოთხოვის მიზნით აქტიურად იყო გამოყენებული სამსახურში მოქმედი ცხელი ხაზი 123, სადაც სულ შევიდა 1400-ზე მეტი განაცხადი. ასევე გამოიყენებოდა აქტიურად სამსახურის ელექტრონული გრაფის საშუალება, საიდანაც რაზეც რეაგირება განხორციელდა 330-ზე მეტ ელექტრონულ განაცხადზე. 2023 წლის განმავლობაში საქართველოს სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახური გაგრძელებდა ეფექტიან და მჭიდრო თანამშრომლობას მეგობარი სახელმწიფოებისა და სტრატეგიული პარტნიორების შესაბამის უწყებებთან, რეგიონალურ და საერთაშორისო ორგანიზაციებთან. სტრატეგიულ მოკავშირეებთან თანამშრომლობის ფარგლებში სამსახურის ხელმძღვანელი პირები სისტემატურ რეჟიმში ახდენენ პარტნიორებთან ინფორმაციის გაცვლას უსაფრთხოების გარემოს თაობაზე, მათ შორის ოკუპირებულ ტერიტორიებზე მიმდინარე პროცესების, მოსალოდნელი რისკების, რეგიონში განვითარებული სხვადასხვა მოვლენისა და მათთან დაკავშირებული საფრთხეებისა და გამოწვევების შესახებ.
სამსახურის საქმიანობის სპეციფიკის გათვალისწინებით მიმდინარეობდა სტრატეგიულ მოკავშირეებთან სხვადასხვა ფორმატში თანამშრომლობა და კონკრეტულ მიმართულებებზე მჭიდრო კოორდინაცია, მათ შორის ტერორიზმის, კიბერუსაფრთხოებისა და ჰიბრიდული საფრთხეების კუთხით. 2023 წელს არაერთი მაღალი დონის შეხვედრა გამართა დიპლომატიური მისიების, პარტნიორი ქვეყნების შესაბამისი უწყებებისა და საერთაშორისო ორგანიზაციების ხელმძღვანელებსა და წარმომადგენლებთან. ასევე მნიშვნელოვანი იყო ექსპერტული შეხვედრებისა და ომხრივი სამუშაო ჯგუფების ფარგლებში მიმდინარე თანამშრომლობა, რომელიც ხელს უწყობდა უსაფრთხოების სფეროში ახალი პროექტებისა და ინიციატივების შემუშავებას. 2023 წელს სამსახურის მნიშვნელოვანი იყო ევროკავშირსა და მის სააგენტოებთან სამართალდაცვით და უსაფრთხოების საკითხებზე თანამშრომლობა, მათ შორის ევროკავშირის მიერ დაფინანსებული პროექტის ფარგლებში. სამსახური წარმატებით განაგრძობდა ევროკავშირის ქიმიური, ბიოლოგიური, რადიაციული და ბირთვული რისკების შემცირების გამოცდილების გაზიარების ცენტრების ინიციატივასთან თანამშრომლობას. როგორც აღნიშნული ინიციატივის სამხრეთ აღმოსავლეთ და აღმოსავლეთ ევროპის რეგიონალური სამდივნო მასპინძელი მხარე, სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახური აქტიურად იყო ჩართული ევროკავშირის მიერ ხარდაჭერილი პროექტების განხორციელებასა და ახალი აქტივობების დაგეგმაში. ასევე სანგარიშო პერიოდში სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურის თანამშრომლები აქტიურად მონაწილეობდნენ ნატოს ფარგლებში დაგეგმილ სხვადასხვა აქტივობებში. 2023 წელს ნატო საქართველოს თანამშრომლობის ფარგლებში სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურის ხელმძღვანელობით ალიანსთან თავდაცვისა და თავსებადობის შესაძლებლობების გაძლიერების და საქართველოში ქიმიური, ბიოლოგიური, რადიაციული და ბირთვული მასალების ნებისმიერი უკანონო გამოყენების აღკვეთის, საპასუხო ქმედებების განხორციელებისა და მიყენებული ზიანის აღდგენის გაუმჯობესების მიზნით შემუშავდა ინიციატივა, რომელიც მიზნად ისახავს ახალი ერთიანი მომსახურების ცენტრის შექმნას საქართველოს ოპერატიულ-ტექნიკური სააგენტოს ბაზაზე და მისი ტექნიკური და ადამიანური რესურსებით უზრუნველყოფას. საქართველოს სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურისთვის პრიორიტეტულია პარტნიორ ქვეყნებთან თანამშრომლობის გაღრმავება და მათ მიერ ორგანიზებულ სხვადასხვა სახის ღონისძიებებსა და სასწავლო კურსებში მონაწილეობის მიღება. 2023 წელს სამსახურის თანამშრომლობა მონაწილეობა მიიღეს ამერიკის შეერთებული შტატების გამოძიების ფედერალურ ბიუროს, ანტინარკოტიკული და სამართალდამცავი ორგანოებთან თანამშრომლობის ურთიერთობის საერთაშორისო ბიუროსა და ჯორჯ მარშალის სახელობის უსაფრთხოების სწავლებათა ევროპული ცენტრების მიერ ორგანიზებულ კურსებში. ასევე სამსახურის წარმომადგენლები მონაწილეობდნენ ამერიკის თავდაცვის საფრთხეების შემცირების სააგენტოს მიერ ბათუმში ორგანიზებულ საზღვაო ოპერაციების ერთობლივი მართვის ცენტრის ვიგით მეორე და მესამე მრავალუწყებრივ სწავლებებში. სანგარიშო პერიოდში სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურისა და ამერიკის თავდაცვის საფრთხეების შემცირების სააგენტოს ერთობლივი ორგანიზებით თბილისში ჩატარდა ქიმიურ, ბიოლოგიურ, რადიაციულ და ბირთვულ ეროვნულ კრიზისებზე რეაგირების მნიშვნელოვანი უწყებათა შორისო საველე და სამაგიდო სწავლებების სერია, რომელშიც მონაწილეობდა 6 სხვადასხვა უწყების 120-ზე მეტი წარმომადგენელი. გარდა ამისა, 2023 წელს ჯორჯიის შტატის ქალაქ პერიში შედგა ქვეყნების საფრთხეებზე მორეაგირე უწყებების მაღალი დონის ვიზიტი და ჩატარდა უწყებათა შორისი ტრენინგი. სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურის უყოფელი ფუნქციონერებისთვის და მისი შემდგომი განვითარებისთვის მნიშვნელოვანია მაღალკვალიფიციური კადრების მაქსიმალური შენარჩუნება, ასევე მაღალი ღირებულებების და პროაქტიული უნარჩვების მქონე საუკეთესო კადრების მოძიება და მოზიდვა, რაც სამსახურის საკადრო პოლიტიკის პრიორიტეტებს წარმოადგენს. სანგარიშო პერიოდში სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურის სასწავლო ცენტრში განხორციელდა ათეულობით სპეციალური სასწავლო პროგრამა, რომელთა ფარგლებში შესაბამისი მომზადება გაიარა უწყების ასობით მოსამსახურე და სამსახურში მისაღებმა კანდიდატმა. სასწავლო პროგრამები მოიცავდა კონცადარვოზვერვო, კონტერორისტულ, ანტიკორუფციულ და სამსახურის კომპეტენციაში შემავალ სხვა მნიშვნელოვან მიმართულებებს. 2023 წელს საქართველოს სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურის სასწავლო ცენტრის ორგანიზებით საერთაშორისო ექსპერტებთან ერთად, ასევე საქართველოში დიდი ბრიტანეთის და ჩრდილოეთ ირლანდიის გაერთიანებულ სამეფოს საელჩოს, საქართველოს იუსტიციისა და განათლებისა და მეცნიერების სამინისტროების ხარდაჭერით ორჯერ განხორციელდა უსაფრთხოების სკოლის პროექტი. პროექტის მონაწილეებს ორი კვირის განმავლობაში უშუალო კომუნიკაცია ჰქონდათ უსაფრთხოების სფეროს წარმომადგენლებსა და წამყვან ექსპერტებთან, რომელთაგან უშუალოდ იღებდნენ ინფორმაციას ეროვნული, რეგიონალური და გლობალური საფრთხეების შესახებ. ამასთან საქართველოს ერთ-ერთ წამყვან უნივერსიტეტთან სამსახურის სასწავლო ცენტრის პარტნიორობით შემუშავდა და დაინერგა საერთაშორისო უსაფრთხოებისა და ტექნოლოგიების სამაგისტრო პროგრამა. მისი მიზანია მაღალკვალიფიციური კონკურენტუნარიანი პროფესიული რესურსის მომზადება, რომელსაც საფუძვლიანი აკადემიური განათლება ექნება. სანგარიშო პერიოდში აღნიშნულ პროგრამაზე სულ ჩაირიცხა და სწავლას აგრძელებს 30-მდე სტუდენტი. ეს იყო პატივცემულო დეპუტატებო მოკლედ შეძლებს დავარათ ჩვენი 2023 წლის ანგარიშის შესახებ მოხსენება. დიდი მადლობა. ზათვარ შეკითხოს. ბატონო ალექსი, მე ვერ დავარქმევდი რომ ეს ხო მოკლე ანგარიში. იმიტომ რომ ძალიან საინტერესო იყო
დამეთანხმებიან კოლეგა დეპუტატები. გაკეთდა ძალიან საინტერესო აქცენტები, რაც ეხებოდა ქვეყნის ოკუპაციას იქ მიმდინარე მოვლენებს, როგორც აფხაზეთის, ისე სამაჩაბლოს ტერიტორიაზე. კონტრტერორისტული მიმართულებით საქმიანობაზე, კონდაზორით საქმიანობაზე, ასევე მიგრაციულ პროცესებზე და სუსის მიერ განხორციელებულ ქმედებებზე, რაც ეხება დაახლოებით 170,000 ადამიანს და მათ გადამოწვევას, კოლოსალური შრომა აქვს ჩადებული. ასევე ძალიან მნიშვნელოვანი სამუშაოებია ჩატარებული სპეცსამსახურებთან კავშირზე მყოფ პიროვნებების გამოვლენაზე და ფიქრობ საკითხის სენსიტიურობიდან გამომდინარე საქართველოს პარლამენტის რეგლამენტის 94-11 პუნქტის შესაბამისად დღევანდელი კითხვა პასუხის ნაწილი დავხუროთ. აქედან გამომდინარე გთხოვთ, რომ გამოვაცხადოთ ტექნიკური შესვენება. 3 წუთი.